რა იცით შიციის შესახებ? ვენერიული დაავადება. რისგან გადადის? სქესობრივი აქტისგან, არ ვიცი, მეგონი სისხლისგანაცა. ეს არის ხელოვნურად შექმნილი ვირუსი, რომ გადადის სისხლის საშუალებით და ფიზიკური კონტაქტით, ქალის და მამაკაცის კონტაქტს გულისხმობ, არ გადადის მოფერებით, კოცნით, მოხვევით. Ну, ადამიანს ემართება სექსუალური ამბავის მერე. კი ვიცი, მაგრამ არ მაინტერესებს და მაგეთ რაღაცა ახალციხეში არ არსებობს. Ну, ვირუსი. და რისგან გადადის? რისგან ჩნდება ეს დაავადება? ანუ სისხლისგან, დაოცველი სექსუალური კავშირისგან. ბევრი არაფერი. მაგრამ ის ვიცი, რომ გადამდები არ არის. დამღუპველია. დღეს შეცის აქციის არის დღეობა, დღე არის რა, დღეს საერთაშორისო დღეა 1 დეკემბერი და რა ვიცი, ყველას მოუწოდებ, რომ იყვნენ ფრთხილად. არაფერი არ ვიცი. დაახსენებ.